აღმოვაჩინეთ ბოლო წლებში კიდევ ერთი რამე, რომ საქართველოს ქართველებს ძალიან კარგად გამოძდით ბანკირობა და საბანკო საქმე. ქართველებში ერთ-ერთ ყველაზე კარგად ეს საქმე გამოძდით საქართველოს ბანკის ხელმძღვანელებს და თანამშრომლებს. რამდენიმე 1000 ენთუზიასტი, სპეციალისტი კარგად მუშაობს აქ. სხვა შორის ამას წინათ მოხდა Financial Times-ის სტატია, სადაც წერია, რომ შედარებულია საქართველოს ბანკი 3 რუსულ კომპანიას და ლაპარაკია, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბანკის ლონდონის ბირჟაზე. მე მომქონდა პატივი საქართველოს ბანკი წარმოედგინა რამდენიმე წლის წინ 2007 წელს ლონდონის ბირჟაზე, როცა ის პირველი ქართული კომპანია იყო, რომლის ლისტინგი იქ მოხდა და ეხლა Financial Times-ი წერდა უკვე იმ წარმატებებზე, რომელიც აქვს ბანკს. ადარებდა რუსულ ბანკებს და იძახოდა, რომ განსხვავება საქართველოს ბანკისა და რუსული 3 კომპანიის არის ის, რომ საქართველოს ბანკი არის ნამდვილი ბანკი, რომელიც ეფუძნება ჯანსაღ ეკონომიკურ მაჩვენებლებს. ამ ბანკმა შეძლო, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ყოფილიყო ყველაზე მაგარი ბანკი. ჩვენი ქვეყანა და ეს ბანკიც არის ერთმანეთთან პარალელში და სხვა ბანკებიც სხვა შორის. ამდენი წელი ამ შენობას უყურებდა ესეთ ლამაზი რო იყო ეგ წარმომედგენა, მაგრამ ამ მასშტაბის ნამდვილად არა. აი რას ნიშნავს კლასიკური გიგი უგულავას მოგონილი გამოთქმა ძველი თბილისის ახალი სიცოცხლე. ეს არის ძველი შენობების ახალი სიცოცხლე, ესე იგი ახალი სიცოცხლე, რომელიც მოიტანა საქართველოს ბანკმა. მინდა დიდი მადლობა გითხრათ ამისთვის. მე ამ შენობის სხვა შორის მინახავს ნიუ-იორკში თანამედროვე არქიტექტურის შენობაში. ეს შენობა ითვლება სოფლიო ჰაბიტატის სტილის ერთ-ერთ მთავარ შედევრად. რო ვთქვა საბჭოთა დროიდან რა თუ რამე შემოგჭა კარგი, ალბათ ეს არის პირველ რიგში 2-3 კიდე შენობა რაც დარჩა. და ძალიან შეესაბამება იმ აღმშენებლობის ეპოქას, რომელსაც ჩვენ ყველანი ერთად ვქნით საქართველოში. საქართველო არ არის მარტივი ქვეყანა, აი დაახლოებით ასეთივე ქვეყანაა. გადაჭაჭული, აბურდული, ქაოტური ცოტა. მაგრამ კიდევ ერთხელ გადაჭაჭული, ერთმანეთზე გადაჭაჭული. ჩვენ ყველანი ერთმანეთზე ვართ ჩამოკიდებული და ყველაფერი ერთმანეთზე. აი ეს ბალანსი არის ძალიან რთული დასაცავი. ეს შენობა როგორ დგას, დღემდე ვერ გამიგი. ამდენი წელი აქ გვერდზე გავიბადე და გავიზარდე. პირველად ბოლო 2 წლის განმავლობაში ჩვენთან დაიწყო მუშაობის კლება. პირველ წლებში იყო მუშაობის გაზდა. რატო? იმიტომ რომ სახელმწიფო აპარატიდან დავითხოვეთ ძალიან ბევრი ადამიანი. მათ შორის ბევრი იყო ნომინალურად დასაქმებული, იმიტომ რომ ხელფასი რაც იყო სახელმწიფო აპარატში, რა თქმა უნდა არ ამართლებდა დასახელებას დასაქმების. მაგრამ ბოლო 2 წელია, როცა დაიწყო კლება 2008-ში 9-ში უმუშევრობა ავიდა თითქმის 18-20%-მდე, შემდეგ წამოვიდა 16%-ზე, ახლა არის 14% და ჩვენი რა თქმა უნდა ციფრი არის საბოლოო ჯამში, რომ იყოს უმუშევრობა 10%-ზე დაბლა. ამას ჩვენ ვლაპარაკობთ მოდერნიზაციის გეგმით 2015 წელს. თავარი რაც ახლა ხდება, ამ პირობებში, როცა ჩვენ შევინარჩუნეთ მაკროეკონომიკური სტაბილურობა, როცა ჩვენ ვლაპარაკობთ უმუშევრობაზე, ეხლა არის ხალხის მომზადება და გადამზადება. ეს არის აბსოლუტურად გადამწყვეტი უახლოესი წლების განმავლობაში. კონცეფცია ჩვენ ქონდა 2003 წლამდე, რომ საქართველო არის დერეფანი. მე არ მომწონს დერეფნის კონცეფცია, მე მინდა რომ საქართველო იყოს ცენტრი. საქართველო გამტარი კი არ უნდა იყოს, საქართველო უნდა იყოს შემკრები. საქართველო ვიღაცის დაქვემდებარებული კი არ უნდა იყოს, საქართველო დამოუკიდებელი მოთამაშეა, რომელიც განსაზღვრავს თავის ბედს და აწესებს ასევე სტანდარტს და ესე იგი თამაშის წესებს მთელი რეგიონისთვის. ეს არ არის ზედმეტად ამბიციური